ეს არის თამაშის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 4 და გავაგრძელოთ იქიდან სადაც გავჩერდით. ჩვენ ახლა გვაქვს გახსნელი gameplay, სცენა. შეგვიძლია აქ main canvas-ი ჩამოშალოთ და წავშალოთ სურათი, ან შევცვალოთ სხვა სურათით. Start და quick fill-ი წავუშალოთ და შევქნათ ფანჯრები. შევიდეთ sprite-ებში. გავადიდოთ ის main კამერას ფანჯერა, სადაც ჩავაგდებთ ამას. Да, я хочу вот этот спрайт და ვაპატაროთ. x და y კოორდინატები დაბლა სკეილში. შეგვიძლია wt-ს ჩამოვწიოთ. და თუ ჩამოვშილთ აი აქ UI sprites, ჩვენ გვაქვს ყველაფერი ცალცალკე. შევინახოთ. შეგვიძლია დავაჭიროთ მარჯვენა ღილაკი questions, შემდეგ ჩამოვედით UI-ში და text mesh pro ან legacy და text. და დავაწეროთ ახალი question, რომელიც არის კითხვა. და უბრალოდ ავირჩევ რაიმე text მნიშვნელობა აქვს, რადგან ამას script-დან შევცვლით. როგორც ავთ მაღლა ჩანს, დავარეგულიროთ ეს. დავირჩიოთ აი ეს, თუ სხვა არის თქვენთან არჩეული. ახლა შევცვალოთ ტექსტის ფერი თეთრად. ფონტი შეგვიძლია გავზარდოთ ცოტა. იგივე გავაკეთოთ პასუხებზეც. დავირჩიოთ A, UI, Legacy Text. აქ უბრალოდ ჩავწეროთ A. ეს არ შეიცვლება, ყოველთვის A, B, C და D ეწერება პასუხების არჩევანს. ამიტომ მეორე ტექსტიც უნდა ვირჩიოთ მერე. A. იგივე გავაკეთოთ სხვა პასუხებზეც. ახლა საითაო ტექსტ დუპლიკეიტი გავუკეთოთ, რომ პასუხების ტექსტი შევქნათ. მაგალითად, ავირჩიოთ ტექსტ A-ს დაქვემდებარებაში და Ctrl D, რაც დუპლიკეიტს გავუკეთებს და ამას ავარქოთ answer A. და გამოვწიოთ და გვერდზე და ტექსტში ჩავწეროთ იგივე answer A. ეს გამოიმეოროთ 4-ვეზე. ახლა გვაქვს გამზადებული კითხვა და პასუხები. ის გადაგვრჩენია სკრიპტში შევქნათ კითხვები და პასუხები, რომელიც ავტომატურად ჩანაცვლდება, როდესაც სწორად არასწორ პასუხს ავირჩიოთ. თუ რა თქმა უნდა, არასწორ პასუხს ავირჩიოთ, თამაში დამთავრდება და შეგვიძლია game over screen-ი გამოიტანოთ, მაგრამ თუ სწორ პასუხებს გასცემენ, როგორ შეიცვალოს ეს კითხვები და პასუხები, ამას გაჩვენებთ, მაგრამ მაგამდე არ გაგვისწორებია, როგორც გახსოვთ, play ღილაკი, როდესაც play-ს დააჭერენ, თამაში არაფერი არ მოხდება. ამიტომ ამ სცენაზე გადმოსვლა რო შეძლოს place დაჭერის შემდეგ, გადავიდეთ სცენებში, გავხსნათ ისევ ინტრო და ახლა ეს გაითვალისწინეთ. თუ ეს სცენები ჩვენ build setting-ებში არ გვაქმედითებული, კოდი ვერ დააფიქსირებს რასაუბნევით, ამიტომ შევიდეთ build setting-ებში. ავირჩიოთ file build settings და ორივე სცენა control-ით შეგიძლიათ მონიშნოთ და ჩავაგდოთ აქ. ახლა უკვე თამაშმა იცის, რომ ორი სცენა გვაქვს და დანომრილია 0 და 1. ინტრო არის ინდექსი 0 და gameplay არის ინდექსი 1. შეგვიძლია სპირდაპირ გავთიშოთ, აქ უკვე ყველაფერი მზად არის. ახლა გავხსნათ სენ ლოადერი, რომლის გამოყენებითაც quick ღილაკით თამაშის გათიშვა შევძელთ. გავხსნათ სენ ლოადერ და შევქნათ ახალი საჯარო მეთოდი, რომელსაც ერქმევა start game, რადგან სტარტი უკვე გვაქვს. დავწეროთ public start game. და scene loader-მა რო იმუშაოს load scene კოდით, ამისთვის გვჭირდება ახალი namespace-ი. როგორც გახსოვთ, ეს არის namespace-ები. აქ უნდა ჩავამატოთ ახალი namespace-ი, რომელიც გამოყენებითაც შევძლებთ სცენების ჩატვირთვას. პირველ რიგში ყოველთვის, როდესაც namespace ვიძახებთ, წერთ using. შემდეგ ეს scene loader-ი არის unity engine-ის. წერტი როგორც მაღლა წერია unity engine.
ჩამოვიდეთ ng-ზე, შეგიძლიათ ტაბი დააჭიროთ და ავტომატურად შეავსებს ამ ყველაფერს. შემდეგ წერტილი და scene. ავტომატურად ამოვიდეთ scene management და აირჩიეთ ტაბი და დახურეთ წერტილ ძიმით. ეს შევინახოთ ახლა. და ახლა უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ scene management namespace-ი ჩვენ კოდში. ჩამოვიდეთ start game-ში, მაგრამ სანამ ამას გავაკეთებდით, რადგან მეთოდების წერით დავიწყეთ კოდირება და გადავახდით ცვლადებს, მოდი შევხვდეთ ერთი ცვლადი, რომელსაც გამოვიყენებთ ამ კოდში. შეგვიძლია update-ი და start-ი ახლა წავშალოთ. დავირჩიოთ int. Int არის სრული რიცხვები, როგორც არის 0-დან ზემოთ. დავარქვათ sin index. ჯობია პატარასაც დავიწყოთ ხოლმე ცვლადები და უდრის 1-ს. რადგან როგორც გახსოვთ, gameplay-ის სცენა ეწერა 1-იანი, ხოლო ჩვენ intro იყო 0-იანი. და 1-იანი გვჭირდება, რომ ჩაიტვირთოს, როდესაც დავაჭერთ start glitch-ს. ეხლა როდესაც scene index ვიყენებთ ჩვენ კოდში, ეს ნიშნავს, რომ იგივე 1-იანს ვიყენებთ. ეხლა დავწეროთ scene manager manager წერტილი load scene ჩატვირთე სცენა. აქ შეგვიძლია ჩავწეროთ 1-იანი, მაგრამ რადგან უკვე გვაქვს ჩვენ სულადი, 1-იანის მაგერ ჩავწერთ ამას. და ფაქტიურად იგივე აქ ეწეროს 1-იანი, რადგან ეს ცვლადი უდრის 1-იანს. ეხლა თამაში თუ ჩავრთავთ ინტროს თამაშს, არაფერი არ მოხდება, რადგან start ღილაკზე არ დაგვემაგრებია ჩვენი game object-ი, ამიტომ ავირჩიოთ start ღილაკი. ჩამოვიდეთ დაბლა იგივენაირად, plus game object-ი ჩავაგდოთ scene loader-ი. ფუნქციებში ავირჩიოთ start game. ჩვენი ღილაკი ითხოვს ამ game object-ს. ამ game object-დან ირჩევს start game მეთოდს და დაკლიკებისას მაგ მეთოდს იძახებს. და ეს მეთოდი რო გამოიძახა, ეს მეთოდი ამბობს, რომ scene manager-დან ჩატვირთეს სცენა პირველი. და build index-ში, რადგან მითითებული გვაქვს, რომ სცენა პირველი არის gameplay, ჩატვირთავს ამ სცენას. ეხლა თუ ჩავრთავთ და დავაჭერთ start-ს, გადავა gameplay სცენაზე. ქუჩ დავაჭერთ, რა თქმა უნდა, თამაშს გათიშავს, მაგრამ თუ start-ს დავაჭერთ, გადავა შემდეგ ნაბიჯზე. დღესთვის საკმარისია. შეგიძლიათ რამოდენიმეჯერ გადახედოთ თუ რამე გამოგრჩათ და ვერ გააკეთეთ. კარგად დააკვირდით, როგორ რას ხსნე. თუ კითხვა გაქვთ რამე, აუცილებლად დააკომენტარეთ და თუ დაგიხმართ ეს ვიდეო, მოგიწონთ, გამოიწერეთ არხი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეო გაკვეთილში.